მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ პოდკასტების სერიას, ჩვენ გქონდა მცირე პაუზა. ეხლა კი ახალი ფორმატით გიბრუნდებით. იცით რომ ჩვენი გადაცემა იყო პროპაგანდის წინააღმდეგ. ეხლა კი იქნება ესეთი მიმართულება, რომელსაც ქვია როგორი საქართველო გვინდა. ესე იგი, ჩემი სტუმარია ბექა შალამბერიძე, სანამ წარგიდგენდეთ მასზე და გადავიდოდეთ დღევანდელ თემაზე, მინდა ორიოდე სიტყვით ესეთი შესავალი გავაკეთო. ჩვენ ვიცით, ნახეთ ამათი პროპაგანდა, რომ კარგად ცხოვრობთ, ყველაფერი კარგად არის, ეკონომიკური არნახული ზრდა, კეთილდღე მოწინავე ყველგან და მეორე მიმართულება აქვს ის, რომ ესე იგი დანიაში დემოკრატია არ არის, გერმანიაში მერსედესი უკვე კოტრდება და ინგლისში ბავშვები შემშილობენ და სიღარიბეა და ანუ ესეთი ორი მიმართულება აქვს პარალელურად და ესე იგი გადაწყვეტეთ ის, რომ ნახოთ ჩვენი რეალობა რა არის. პროპაგანდის გარდა, პროპაგანდაზე პასუხის გარდა, ნახოთ რა არის ჩვენი რეალობა და როგორ რეალობა გვინდა. ეხა აი სიმბოლურიც არის შემდგომი არის ფასადური ეკონომიკა და მის უკან ბაგრატი ქალაქიდან ჩანს დიდებულად და მის უკან ვზივართ ბურდებში, სადაც ის რა ქვია, მოვაჭრეები მაყვალს კრეფენ და ბაზარში ყიდიან. ერთის მხრივ ეკონომიკურად ცოტა შეიძლება ვიღაცას კარგი იყოს, მაგრამ ეხა რო თქვათ, რატომ დღევანდელი ჩვენი თემა იქნება ესე იგი, ასე ვთქვათ, როგორ უნდა დავიცვალოთ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა. და ეს თემა შემთხვევით არ შევარჩიე. ესე იგი, წერდი ქუთაისის ურბანულ განვითარებაზე რაღაც ვიდეორგოლები მაქვს პატარ-პატარა ჩემი მიმართულებით და ვიყავით გეგუთში და ესე იგი, ერთ-ერთი ეს ვიდეო ეხებოდა იმას, თუ როგორ შეიძლება ქუთაისის მუნიციპალიტეტი გაფართოვდეს და თავიდან რომ მივედი, ისტორიული ადგილია, ძალიან ლამაზი ისტორიული ძეგლია. დიშტაბეშლებას აღწენს, მაგრამ როგორც კი დავინახეთ, რომ ასეთი მდგომარეობა იყო, ჩავწერე მოკლე ვიდეო, რომ აი ნახეთ რა ვითარებაში არის, როგორ არის გეგუ სასახლე, ხო, სადაც ასე ვთქვათ, გიორგი მესამემ თანაოსაყდრეთ თამარ მეფე გამოაცხადა, იქ ისტორიული უნიკალური ძეგლი არის ჩვენი და ამაზე მივიღეთ დიდი გამოხმაურება, რომ აი ხوار დავასუფთავოთ, ხوار გავაკეთოთ. და მე ბეკას ვიდეოები მხვდებოდა ხშირად, როდესაც კახეთში, სამცხე-ჯავახეთში თუნდაც ქუთაისში ესეთი ვიდეო მიმართულებები აქვს, როდესაც ყვება ჩვენი ისტორიულ მემკვიდრეობაზე და რამდენად სავალალო მდგომარეობაში ეს ყველაფერი. ამიტომ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს ბეკას. მადლობა მოწვევისთვის, შესაძლებლობისთვის. ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს საქართველოში, რომელიც ჩამოთვლას ცითებზე შეუძლებელია, მაგრამ ის რაც ძალიან გვაწუხებს, რაც ძალიან მტკივნეულია ჩვენთვის ეს არის მივიწყებული საუნჯეები, მივიწყებული ეკლესიები, ციხესიმაგრეები, რისთვისაც გავერთიანდით მეგობრების ჯგუფი, რომლებიც დავდივართ და თუ საქართველოში მაგალითად 1000-ზე მეტი მიტოვებული ეკლესია, სადაც გზამიდის, აღარც სამონასტრო ცხოვრება, შეუძლებელია ხო ეს ყველაფერი ერთად ნახო, ამიტომ იქედან ვიღებთ რაღაც მნიშვნელოვან ეკლესიებს, მნიშვნელოვან ციხეებს, რომელიც ისტორიითაც მნიშვნელოვანია, თავის აგებულებითაც, არქიტექტურისას დიდებულია და ვცდილობთ, რომ მის შესახებ ქართულ მოსახლეობას გავაგებინოთ მისი ისტორია და შემდეგ და რამდენად მისახედია და რო ყურადღება ჭირდება მას და აი ბოლოს ვიყავით სამცხე-ჯავახეთში, ქუმის მონასტერი მოვინახულეთ, მოვილოცეთ, სადაც იმდენად მიუვალი გზა არის, რომ საექსპედიციოდ 4 მაღალი გამოვლობის მანქანიდან მხოლოდ 2 მივაღწიეთ იქ. იმდენად რთული გზა და ერთია რომ გიხარია ნახავ აღმოაჩენ ასეთ უნიკალურ შენს ძირძველ ეკლესიას, მე-10 საუკუნის ეკლესიას და მეორეა რომ გული გტკივა და გული გწყდება იმაზე, რამდენად მიუხედავია და არავინ ყურადღებას არ აქცევს. ერთია ისიც რომ ყურადღებას არ აქცევენ და მეორეა ამის პოპულარიზებაც არ არის ხალხში. თან ისეთი ისტორია აქვს, ხა იმ ვიდეოში რო ყვებოდი. ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვიძიე, ისტორიკოსების დარკვევები, მათი პოლემიკები, რადგან იქ არ ჩატარებული არასდროს არქეოლოგიური გათხრები და კვლევები, დეტალურად არავინ არ იცის ზუსტად ეს რას ნიშნავს, რომელი საუკუნის ეს ყველაფერი ვარაუდია. და აი ამ ისტორიკოსების პოლემიკებსაც უსმენდი, გავესაუბრე მათაც და აღმოჩნდა რომ ეს არის ჩვენ ხო რუსთაველი არ ვიცით როდის საცხოვრობდა, ვინ იყო, თავმავლობა და ასე შემდეგ და ჩვენ ვნახეთ ეკლესია, რომელიც არის რუსთაველის წინარე. ანუ სანამ დაიწერებოდა ვეფხისტყაოსანი, მანამდე მოსე ხონელმა, ზოგწყაროში მოსე ხომელმა დაწერა ამირან დარეჯანის ძე მოსე სუქია ხომელსა. თავად ვეფხისტყაოსანის პროლოგშიცაა ნახსენები. ანუ ვეფხისტყაოსნამდე
მოსეხომელის მიერ, რომელმაც ქართული სამწერლო კულტურა შექმნა და მასია დაფუძნებული შემდეგ დანარჩენი განვითარება. ამის ზეგლი გვაქვს ცოცხალი, რომელიც დღეს ინგრევა. დინარე ჩამოდის, კალაპოს რეცხავს და ინგრევა. ეს არის წარმოვიდგინე თავში იცი რომ ეს კადრები ხო ნახე ახაც ვაშვენებ ჩვენს მაყურებელს და ნახეთ ჩემ წარმოდგენაში რომ იქ მხოლოდ ის კი არა რომ ის ზეგლი გადაარჩინო და იქ მე დინარეს დედას მოვიყევი რომ რა პრობლემა არის კალაპოძე, მაგრამ ნახე იქ რო გააკეთო ესეთი სამდე მიმდებარე ტერიტორიაზე ვეფხისტყაოსანის გაასოცხლო ის ეპოქა რო გაასოცხლო რამდენად საინტერესო იქნება არა მხოლოდ ტურისტებისა უბრალოდ ჩვენი სკოლიდან ბავშვებმა რომ იქ ისტორიის გაკვეთილები არის ახალი მიდგომები ინერგება ფერსოფლიოში და მიიყვანო ადგილზე მოუყვე ამ ყველაფერზე ხო ამირან დარეჯანიძე არის ეპოსი გმირული ეპოსია რომელზეც მეფეები იზრდებოდნენ მეფეები უნდა გაზრდილიყვნენ საგმირო საქმეებზე თუ როგორ მოკლა ამირანმა როგორ განგმირა დევიდ და სხვათავიანი დევიდ ასე შემდეგ ანუ ნახეთ არ არსებობს ძველი ეკლესია სადაც მის გარშემო არ იყო ციხე ამ ციხის გარშემო არ იყო მოსახლეობა, იქ არ იყო სამჭედლო, იქ არ იყო სახელოსნოები. ანუ კულტურა განვითარდა. თუ ან რაც ჩვენ ნახეთ იქ მხოლოდ ბურდებში, რა თქმა უნდა, და ეკლებში ჩაძირული ეკლესია. თქვენ წარმოვიდგინეთ, აი ეს ადგილი რომ მოსუფთავდება, იქ ბევრად მეტი ისტორიული დეტალები, ანუ საერთოდ ახალი ისტორია შეემატება ჩვენს ქართულ ისტორიას. მეტი საამაყო დეტალები შეემატება, რაც არავისთვის ცნობილი არ არის, მხოლოდ ვარაუდების დონეზეა და ასეთი გვაქვს უამრავი. ძალიან ხო გითხარით, აი 1000 ეკლესია, 1000 მეტი ეკლესია და აი კახეთში მაგალითად ბექა მაგაზე მინდა კითხვა ახლა ცოტა სხვა კუთხიდან ანუ იქაც ძალიან ახლა ვიცი რომ ამ თემაზე შეზღუდული ვარ მაშინ აკია დროში მაგრამ ფაქტობრივად შეგიძლია ესაუბრო მაგრამ ერთი რაღაცაზე მინდა რომ ყურადღება არეთ მოხდა გულზე იყო ის რომ ესე იგი კულტურის მინისტრი იყო ფინანსდებოდა მაგრამ მე იმის გამო რომ პოზიცია ქონდა სამოქალაქო პოზიცია სხვა ეს ტერიტორია არის მიტოვებული და აი რამდენად ის თქვა მინდა რამდენად გასააზრებელია ის რომ არავის არც ერთ პოლიტიკურ პარტიას ან იმას არ ეკუთვნის, აი ეს ასე ეკუთვნის ერს და ჩვენი ხალხს და ვინც არ უნდა იყოს მოვიდეს წავიდეს, მნიშვნელობა არ აქვს, ანუ ყველამ უნდა გაუფრთხილდეთ, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად. აი ამ ყველაფერს და ამაზე მაინტერესებს კახეთზე. ძალიან ვიწრო პოლიტიკური ძალიან რაღაც ჩემთვის აუხსნელი ფენომენია, ხარ ადამიანი, რომელსაც გაქვს შესაძლებლობა დააფინანსო ისეთი ეკლესიის აღმოჩენა, რომელიც არის საქართველოში ყველაზე ძველი. ჩვენ ახლა გვაქვს მხოლოდ 3 ეკლესია ვიცით ხო ძველი რომელიც არის მსოფლიოში სულ 5-ია იმ 5-ეულშიც პირველ ადგილზე შეიძლება დავაკენოთ აი ეს ეკლესია ეს არის დოლოჭოპის ბაზილიკა რომელიც არა ხით იყო ნაკეთები მე-4 საუკუნის დასაწყისში არამედ უკვე ქვით ნაშენები თუ სომხეთი აამაყობს იმით რომ მსოფლიოში ყველაზე პირველი ქრისტიანული ეკლესია მას ჰქონდა ის რა თქმა უნდა ხის იყო და შემდეგ მე-5-6 საუკუნეებში მასზე დადგეს უკვე ქვის ეკლესია, მე ის დაინგრა და მე მე-12 საუკუნეში კიდევ განაახლეს და ჩვენ ზუსტად მე-4 საუკუნის პირველ დახევარში გაშენებული გვაქვს უზარმაზარი დოლოჭოპის ბაზილიკა, რომელსაც სრულიად მოულოდნელად, რადგან მისმა მთავარმა არქიტექტორმა თავისუფალი აზრი გამოხატა. ერთი ეს და მეორე მგონი ბიზნეს ინტერესები უფრო მიმართული იყო. კი, თავის პოლიტიკური აზრი გამოხატა, თავის შეხედულება გამოხატა აი ამ აქციებთან მიმართებაში, უცებ ყოველგვარი ახსნის გარეშე შეუწყდა დოლოჭოპის ბაზილიკას დაფინანსდება ისე ბურდემა დაფარა ეს ეკლესია მის გვერდით ილიას ტბა არის რომლისთვისაც წყალი ჭირდებოდათ სპეციალურად დურუჯის მდინარეს კალაპოტი გაუთხარეს მიუშვეს დოლოჭოპის ბაზილიკასთან ახლოს წყლის ბოდიდების დროს დოლოჭოპის ბაზილიკის სამარხები ძვლები რომელიც ჯერ კიდევ შეუსწავლელია ეკლესიაც წყალში ექცევა და ის კედელი რომელიც ყველაზე მაღალი კედელია უკვე გადახრილია ანუ ეს მეტყველებს ფასეულობებზე რა უფრო პრიორიტეტია გამოდის რომ მისთვის მნიშვნელოვანია ვიწრო პოლიტიკური ინტერესი თუ ვინ რას ფიქრობს მასე და მაგრამ ეს არის ჩვენი ახალი ისტორია ანუ ჩვენ წერთ ვამატებთ ჩვენს ისტორიას უფრო მეტ საამაყო დეტალებს არ არსებობს საქართველოში რომ გათხარო რაიმე სალომეს ცნობილი ფრაზა რაც არ უნდა სადაც არ უნდა გააჩაატარო არქეოლოგიური გათხრები საქართველოში ყოველთვის აღმოაჩენ უნიკალურ ძეგლებს და აი ასეთ ძეგლებს დღეს ვანადგურებთ წარმოვიდგინე ბავშვი ბაბუ ახარ უკვე და შენ შვილს ეუბნები რომ იცი რა ბაბუ 15 საუკუნე იდგა ეს ეკლესია დიდებულად თავისი ჩუქურთმებით თავისი ისტორიით თავისი ძეგლები გარშემო დიდი რა ქვია გალავნები და იცით რა ჩემ დროს ბაბუ ეს ყველაფერი განადგურდა და ვერ უხსნი მიზეს რატო განადგურდა აი გელათი ხო ძალიან შორს მივდივართ ხო რაღაც აღმოუჩენელი ეკლესიებზე ხო ვუყურებთ კი აქედან ჩანს გელათის ეკლესია როგორ მოვეკეცით გელათი რომელიც არის როგორ გითხრათ აი სოფლიოში ყველაზე ერთ-ერთი ძლიერი მეფე თავისი ხალხის ფეხქვეშ დაწვა ფეხი დამადგით ხო იქ ინახება ხუთეულშია მსოფლიოს ხუთეულში მისი ფრესკა თამარ
წმინდა მარიამ ღვთისმშობლის ფრესკა, რომელიც უნიკალურია თავისი შესრულებით, სტილისტიკით, ფერებით, ყველაფრით. და დღეს ამ ფრესკას ვეცხავთ. და თქვენ იცით აქ 20 მილიონზე მეტი დაიხარჯა, ანუ და შედეგად ეხლა ხედავთ 20 მილიონი დაიხარჯა, იცი როგორ გააკეთეს? ისა შავ ბაზარზე იყიდეს ლურჯი ბრიზენტი და თავიდან ამით გადახურეს. შემდეგ რომ ისე ჩამოვიდა წყალი და ისევ არასამთავრობო ორგანიზაციები რომ მივიდნენ, გადაიღეს, დააფიქსირეს წყლის ჩამოსვლა, შემდეგ განგაშიატყდა და შემდეგ მივიდეს და სამლარიანი ჟეშტი იყიდეს. და მეორე გადახურვა გაუკეთეს გელაც. ახლა გერმანული რაღაც შავი სქელი ბრიზენტი გაუკეთეს, კედლები ვერ სუნთქავს. და გამოვიდა მოსახლეობის წინაშე და თქვენს რომ განვაახლეთ, ფრესკები გავაკეთეთ, გადავარჩინეთ. თუმი აღმოჩნდა რომ ის კედელი რომელიც დასველებული არ გამომშრალა, ისევ სველია და ექსპერტების თქმით, სველ კედელზე ფრესკების განახლება არის უარესი შედეგი მომავალში. ანუ ეს ყველაფერი არის ფასადური. გასაგებია, ნახე ბექა, რატო ეს თქვა მინდა რომ გასაგები არის, ანუ გელათის მნიშვნელობა და ის თუ დღეშია დღეს და სამწუხარო არის და ეს არის ალბათ ჩვენი ყველაზე დიდი ტრაგედია. უბრალოდ დღეს მინდა დავუბრუნდეთ იმ თემას, რა შეიძლება, ხო, რა თქმა უნდა, კულტურული მემკვიდრეობის ნაწილში შენ დაასახელე ხა რამოდენიმე წერტილი, ხო, ერთი არის უძველესი ეკლესია, რომელიც არის კახეთში, მეორე არის შოთა რუსთაველის ეპოქა, რომელიც არის სამცხე-ჯავახეთში და ეს არის გელათი, რა თქმა უნდა, მესამე პირველი ეს არის გელათი არის და ახლა ზივარ დიდი სიამაყე ჩვენი გელათია, რომ დღეს დაგვრდება. ეს თქვა მინდა ახლა ხო ზივართ აი აქ ბაგრატის ეზოში, ხო, აქედაც არის მიტოვებული ეკლესია, აქ ბევრი რაღაც საკეთება შეიძლება, ისტორიის განახლება შეიძლება, აქაც შეიძლება რაღაცები მოეწყოს და რა მინდა რომ დავამატო, რომ გეგუთი სასახლის ხო ეხმიანება იმ პერიოდს და მეფის ასე ვთქვათ ამავე დროინდელი და იქამდეც და ისე თქვა მინდა მე სოლომონ მეორეც იქ ბევრი ბრძოლები გადაიტანა უკავშირდება ისტორიულად ნახე ის თქვა მინდა ეხა უცებ თქვი რამოდენიმე ციფრს და აქედან გამომდინარე რისი აკეთება შეიძლება ესე იგი 9 მილიარდზე მეტი არის კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს თუ არ მეშლება სახელწოდება სრულად 600 მილიონამდე ხო 515 600 მილიონამდე თუ რაღაცა არის დაფინანსება ბიუჯეტი. აქედან ვიცი რომ 200 მილიონზე მეტი არის სპორტის მიმართულება, თუ არ ვწდები 100 მილიონი არის ასე ვთქვათ კულტურის ეს რაღაც ღონისძიებების მიმართულება, აშპანდური და აშპანდური და სადღაც წინა წლის იყო 56 არ ვიცი ამ წელს ამდენი იყო, მაგრამ ეს არის ძეგლთა დაცვისზე გამოყოფილი თანხა. კი ბატონო. საერთოდ 60 მილიონი. ეხლა ნახე კიდე ამას დავამატებ ერთ ციფრს, რომელიც ნათლად აჩვენებს ამ სურათს. ესე იგი არის ესეთი პროგრამა Starring Georgia, ხო, ანუ ვარსკვლავური საქართველოს ჩამოყავთ უცხოეთიდან კონცერტები და ამაზე არის გამოყოფილი 2 წელიწადში თუ არ ვწდები 75 მილიონი. ნახე ხარ ეს თქვა მინდა 75 მილიონი არის გამოყოფილი ეს Kanye West-ი და ესენ ჩამოვიყვანოთ. ვარსკვლავები 9 მილიარდზე მეტი გვაქვს ბიუჯეტი და 60 მილიონი ხარჯება და არ ვიცი, დასუფთავებულს ამის ვერ ხედავთ, დასახელებული შენეხრაც დაასახელი არის, თითქოს ბაგრატი არის, გეგუთი არის. გელათი არის, აქვია კულტურა ჯერ იწყება აქედან, შემდეგ არის Kanye West-ით თავდება. ამაზე რო გააკეთოთ, რა გვეშველება. ამაზე გეტყვით ორ სიტყვას. ნახეთ, გასაგებია რომ მომღერლებიც უნდა მოვიწვიოთ, ისინიც დავაფინანსოთ გასაგები, მაგრამ აი წარმოიდგინეთ თქვენ თქვით რომ 2 წელი იყო ეს პროექტი 75 მილიონი. ქართულ მოსახლეობას რომ აი ეს მაგალითად ვიც დამყოფია და მოგეწონათ ბოდიშვიხტი თქვენთან, აი ეს 2 წელი რომ მოგვეთფინა კონცერტები და აი ამ 75 მილიონით დაახლოებით სულ მცირე 10 ეკლესია, 10 მივიწყებული ეკლესია აღდგებოდა. სულ მცირე. აი დოლოჭოპის ბაზილიკა რომ გითხარით, აი დოლოჭოპის ბაზილიკაზე ზესტაფონის სკვერის რეაბილიტაცია დაჯდა სადღაც 1 მილიონი ლარი, ქუთაისის დაჯდა 15 მილიონი. ნებისმიერი სკვერის ბიუჯეტის 10% უნდა დოლოჭოპის ბაზილიკის ბოლომდე შესწავლას. წარმოედგინეთ. შესწავლას, აღდგენას არა, ანუ იქ რო გზა გაკეთდეს, იქ რო ტურისტული მარშრუტები დაიგეგმოს და ბურდები რო ყოველ წელს მასიურად გაიწმინდოს. უნდა ერთი პატარა სკვერის რეაბილიტაციის 10%. და ჩვენ მასშტაბურ 75 მილიონიან კონცერტებს ვაკეთებთ, ვიწვევთ Kanye West და აქ მე-10 საუკუნის უძველესი და ერთ-ერთი საამაყო ისტორია გვაქვს ბურდებს ჩაძირილო. და სხვათა შორის ახლა ბაგრატზე ვიმყოფებით. ბაგრატი ხო ქუთაისიდან ძალიან ლამაზ და დიდებულად ჩანს. აი ახლა ვართ მის უკან. მის უკან ბაგრატი არ არის მარტო ეკლესია, ბაგრატი იყო მთელი სამონასტრო კომპლექსი, ბაგრატი იყო ციხესიმაგრე, ბაგრატი იყო სასწავლებელი, ბაგრატი იყო აქ იყო სხვათა შორის ჩვენს უკან არის ეს რა ქვია მარანი. აქ ცხოვრობთ რა სავალალო მდგომარეობაშია კი ვნახეთ შენი გულის თქმის. ვაწვენ ვაჩვენებთ თავს და ვაწონებთ თავს ტურისტებს ბაგრატის წინა ხედით და აი შეხედით უკან რა ხდება.
აი ეს ქვები უფრო ეს კედლები უკვე აღარ ჩანს უკან, ეს კედლები უკვე წარმოგიდგენ ხალხ უნდა დადიოდე, მე ქვემოთ ჩასასვლელი იყო, გადიოდი რაღაც თახში კიბეებით, ლაბაზას ხედები მინახავს ისეთი ქვეყნები, ანუ რომლებიც მე-14 და მე-16 და მე-17 საუკუნის იმით ამაყობენ კედლებით და რაღაცებით და იგონებს ისტორიას, იგონებს. აი რომ მივიდეთ ახლა თავარ კითხავთ ჩვენი გადაცემის, ხო? ნახე როგორი გვინდა, ანუ ხო აღწაგეთ ეს პრობლემა. ნახე, მე მაგალითად მოკლედ გეტყვი რა, ჩემ წარმოდგენაში ახლა მირჩევნია შენ თქმის არ იყოს კულტურული დაცვაზე იყოს სიტყვაზე 100 მილიონზე 150 მილიონი წლიურად იმ 9 მილიარდიდან სიტყვაზე. ოღონდ იხარჯებოდეს მიზანი მიმართულად და ახლა აქაც მაგალითად ბათუმში არ ყიდროდეს ბინას ამ კულტურული მემკვიდრეობის ზეგლის ფულით, ხო? ეგეც არის, ხო, კორუფცია ერთი არის პრობლემა, მაგრამ მეორე ხარისხი ის არის, რომ რატომღაც ჩემი წარმოდგენით ასე იგი სკოლები, ბავშვები, ახალი თაობა, ტურიზმს როთავი და ტურისტულად ხომ მისაღები იქნებოდა უფრო, მაგრამ ეს რაც ახლა შენ დაასახელე, ხო, ანუ ეს 10 მინიმუმ, ეს რო აღდგეს და მან მიიღოს თავისი, ასე ვთქვათ, ისტორიის გაკვეთილი, ხო, სიტყვაზე და სკოლები, მოსწავლეები აქ დადიოდნენ. ექსკურსიები იქნებოდა და მე წარმოვიდგენია ესე და შენ აბა როგორი გინდა იყოს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის დაცვა. ზესტაფონში შოროპანი არის ასეთი სოფელი, სადაც არის შოროპნის ციხე. ერთ-ერთი უძველესი ციხეებს შორის ერთ-ერთი უძველესი ციხეა, მე-3 საუკუნიდან მოყოლებული, ერთ-ერთი უძლიერესი, მთელი მერეც ეგ აკონტროლებდა, იცავდა აღმოსავლეთიდან. აი იმ ციხეზე იქაური სკოლის და მათ შორის 5 კილომეტრი აშორებს ზესტაფონის სკოლის მოსწავლეებიც არ დადიან ექსკურსიაზე. იცით რატო? იმიტომ რომ იქ არის საძოვარი. იქ არის კედლები, უკვე ბურდებით არის, რა თქმა უნდა, გარშემორტყმული. ეგრე მდგომარეობაში, ხო, პირუტყვები, ხო, ასეთ ამაზე უარეს მდგომარეობაში, ანუ თუ ჩვენ აი ამ მემკვიდრეობას არ გაუფრთხილდით, ჩვენი მომავალი თაობა ჩვენ მომავალი თაობას მარტო ისტორიის ფურცლებით, თესე შავი წარწერებით დაუმტკიცებთ, რომ აი ეს გქონდა. წარმოიდგინეთ, ახლა მე რო თქვენ გესაუბროთ, რომი რამდენად ძლიერია, რამდენად კარგი იყო, კოლიზიუმი რამდენად დიდებულია. თქვენთვის ხო შთაბეჭდილება ეს არ იქნება და თქვენ ხო ამ ემოციებს ვერ მიიღებთ. თქვენ როდესაც აი ამ სიძმელეებს, როდესაც წიგნში კითხულობთ, თვითონ ეს დაემატება კიდევაც ისტორიას, ახალი ფურცლები, უფრო სამაყო ფურცლები, თქვენ ისტორიას, აი ამას რო ექსკურსიაზე ბავშვი ნახავს, მას უფრო მეტად აღიქვამს თავისი კულტურის, თავისი ტრადიციების და ქართველობას უფრო მეტად აღიქვამს. და თუ ჩვენ ეს დავანგრიეთ, გამოდის რომ ხო იცით, წაუშალე ეს ისტორია და შემდეგ შეგიძლია მარტივად აკონტროლო. რომ თქვათ, სიტყვაზე როგორ უნდა ეშოროს ამ პრობლემას. მე ხა ის რას გულისხმობ. პირველად ჩემ ცხოვრებაში დავა ინიციატივა, რომ ხო არ შევიკრიბოთ, ხო არ დავასუფთავოთ. ნახეთ, რამდენად აი როგორ ფიქრობ, შეიძლება თუ არა დაუშვათ ამ ბიუჯეტის გაზრდა, დაუშვათ ავიყვანეთ 700-მდე სიტყვაზე ეს ბიუჯეტი და აქედან ნახევარი წავიდა დასვაზე და დასვაზე როგორ. ახლა ჩემ წარმოდგენაში აი როგორ წარმოვიდგენია. ანუ ზეგთა დასვაზე რომ დაუშვათ ეს თანხები არა მხოლოდ აი ვიღაცას გამოუყო კომპანიას ან ვიღაცები დაასაქმო ისე რომ მარტო მე ხო იცი კორუფცია და რაღაც საფრთხეები რო არის. არამედ აი მაგალითად ახლა სამოქალაქო ინიციატივას დაეხმარო, ვიღაცას ჯგუფი გამოჩნდა და მიცე ხელსაწყოები რაღაცები რომ ადამიანებმა თავისი ან სკოლებიდან რო დაორგანიზდეს ან რაღაცა ჩემ წარმოდგენაში ხე მე ასე უყურებ ამ ყველაფერს რომ 60 თუ არა 200 მილიონი რო იყოს ამაზე დაფინანსება ამ ძეგლებზე, ნაბიჯი 10 წელიწადში, ისე რომ იყოს საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, თანხის კორუფციის კონტროლი, პრიორიტეტების განსაზღვრა, სამოქალაქო. ამიტომ ახლა მეც შენს გეპატიჟები გამიხარდა რომ ამ ყველაფერს და დავიწყოთ აბა ჩვენი ინიციატივა, თუ კი გამოგვივა რამე, კი დარწმუნებული ვარ, თუ ჩვენ ვიაქტიურებთ და ჩვენ მოვაწყობთ ასეთ ექსკურსიებს, რომ მაგალითად დავასუფთავოთ დოლოჭოპის ბაზილიკა, დავასუფთავოთ ქუმის მონასტერი, ბაგრატის უკანა ეზო, ამაზე ავიღებთ მიბართვა. შემდეგ შეგვიძლია უკვე მოვთხოვოთ კიდევაც თვითმართველ ორგანოებს, რომ აქ ხალხი დადის, აქ ხალხი ულის ეკლესიას. თან ისტორიული ლექციები შევატარო. მოდი თქვენს დაგვეხმარეთ რა, ჩვენ ხო არ შეგვიძლია იქ გრეიდერი მივიყვანოთ, ძიმე ტექნიკა და გზა გავიყვანოთ. მიიყვანეთ გზა და ჩვენ კიდევ უფრო ხშირად ვილით, კიდევ ჩვენ თავად გავუფრთხილდებით ამ ეკლესიას, უბრალოდ დაგვეხმარეთ და აი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია უფრო თანხები წამოვიღოს, თანხები წამოვიდეს ძეგლთა დაცვაზე, რეალურად მართლა მოხმარდეს ამ ძეგლების დაცვას და პოპულარიზებას. მე მგონი ისევ ჩვენ უნდა ვქნათ სანამ თავრობა არ მიაქცევს ყურადღებას. აი ნახე მაგ მომენტში ხა შენ ვიდეოებში ამომეწონა რომ მაგალითად არ მხოლოდ იმაზე ამახვილებ ყურადღებას რომ ეს პრობლემა არსებობს. ანუ შენ ყვები ისტორიას. ნახე ის თქმა მინდა რაც ხა შენ იმ 5 წუთიან ვიდეოში იყო მაგალითად აი სამცხე ჯავახეთზე ხო? მეტი კი არაფერი არ უნდა ეს თქმა მინდა. ნახე ჩვენ თუ ეს დასუფთავება ერთია, მაგრამ პარალელურად მოყევით ეს რატო არის ისტორიული ადგილი ხო? ეს რო დასუფთავდება და გაკეთდება სიტყვაზე დაფინანსებით ხო საბოლოო ჯამში სახელმწიფო ბიუჯეტიდან ან თუ კი კერძო ინიციატივა იქნება თავდუკეთესი დამატებით ანუ საბოლოო ჯამში შენ შეიძლება წარმოიდგინო რომ აი ეს ადგილი იქნება ზუსტად ამაზე საუბარი რომ უნდა გაუფრთხილდეთ ბავშვები უნდა წაიყვანო არ ნახოს მომავალი ტურისტებზე საუბარი მაქვს მიასე ხარისხოვანია ტურისტები თავისი მოვა როცა შეგეკნება ამ ხელა შემოიტანს
გეთანხმები ნამდვილად მეც ძალიან ასე რომ ვთქვათ მომზადებული ვარ ამ რადგან 2 წელია უკვე ამ საქმეს ვეწევი, ჩემი ინსტრუმენტები მაქვს, ჩემი სასხლავი, ჩემი ცელი, ასე რომ ვთქვათ, დიდი რაღაც ეგრეთ წოდებული მაჩეტე ვიყიდე იმისთვის, რომ ბურდები და ხეები კარგად მოვკაფო, მაგრამ ამ ეტაპზე მარტო ჩემი სამეგობრო წრია მცირე წრე, რომელიც ჯერ მარტო იმით ვარ დაკავებული, რომ აღმოვაჩინოთ. ამ ყველაფერს რომ აღმოვაჩენთ, შემდეგ ამას უკვე რაც ნახეთ, ის უკვე ნადგურდება, იმას მოვლა უნდა, ამას მეტი ადამიანი უნდა, მეტი რესურსი უნდა და მოხარული იქნები თუ ეს ვიდეოები, რაც შეიძლება მეტ ადამიანთანამდე მივა, მათგულამდე მივა და დაინტერესდებიან ისინიც, მოინახულებენ, ისინიც ჩაწერენ რაღაც ვიდეოს, პოპულარიზება მოხდება. დავასუფთავებს და შემდეგ იმედია, ასე არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ იმედია მივა მთავრობის ყურამდე, ხელისუფლებამდე, კულტურის სამინისტრომდე, ძეგლთა დაცვის სამინისტრომდე. როგორ მოხდეს ამის ორგანიზება? როგორ მოხერხებს ამის ორგანიზება? ჩვენ დაგვიკავშირდებიან, ან ჩვენ მას უნდა დავაიძულოთ, ოღონდ გაკეთდეს, ამ მნიშვნელობა აქვს, ხომას ვინ გააკეთებს? ვინ გააკეთებს? დიდი მადლობა. მადლობა და ნახე ბექა ესე თქვა მინდა აუცილებლად ამ ვიდეოებს მიუთითებთ კომენტარებში ამ ბექას ვიდეოებს. პოდკასტის განმავლობაში და ეს ყველაფერი იქნება. და საბოლოოდ აი ნახეთ ჩვენ ვცდით ვექნება პირველი მცდელობა გვაქვს თხოვნა მეც ამ გეგუთის მიმართულებით ბექას სხვა მიმართულებები აქვს ესე იგი პირველად ვცდით ამ ყველაფერს ვექნება თხოვნა რომ გამოგვეხმაუროთ კიდე ვინ შემოგვიერთდება აუცილებლად აწერეთ კომენტარებში და მუნიციპალიტეტთან გვაქვს თხოვნა რომ გასაგებია არის ახლა ზოგი ამბობს რომ აი ამ ადგილებში ჭირდება რაღაც არ დავაზიანოთ ხო ისტორიის და გასაგებია ნებართვა უნდა მაგრამ აი ამას ახლა ეს რომ ბურდები რომ მოვშალოთ ან აქ არ დავაზიანოთ ეს ისტორიას უნდა დააზიანო მაგრამ ის თქვა მინდა რომ რასაც მიწაზიანებს რაღაც დონეზე მაინც ან რაღაც დოზით მაინც ეს პროცესი რომ დავიწყოთ დასუფთავების ხო ამას მე მოყვება სხვა ინიციატივები რომელსაც ქვია ასე ვთქვათ მოდი არქეოლოგია ან რაღაც კონცეფცია ამ სიფრთხის განვითარების და ამიტომაც მოდით ჩვენ თვითონ დავიწყოთ და შეიძლება ამ ყველაფერს რაღაცა მოყვეს. ნამდვილი ქრისტიანული საქმე. ქრისტიანული ქართული და ისტორიას. რა კარგი არის რომ ეს ჩემი პოდკასტების გარეთ გამოსვლა დავიწყე შენით იმიტომ რომ ზუსტად აი 1-2 კვირა უკვე მე თვითონაც აი ნახე კი გურინს ტკივილი მქონდა მაგრამ ბოლოს უკვე მართლაც თითქოს მახჩობს უკვე რა მართლა და ამ ყველაფერს თან კიდე დაემატა ის რომ ვიღაცები საუბრობენ, რომ უნდა გაუფრთხილდნენ სიწმინდეებს და ვიღაცები გალახონ. და ვეპატიჟებით. ვეპატიჟებით, აგერ არის ბაგრატში ვარ, გეგუთში გეპატიჟებით, კახეთში გეპატიჟებით, სამცხე-ჯავახეთში გეპატიჟებით. ერთად გავაკეთეთ. კარგი ვაშკაცი ბიჭები ჩანან და ორი გუნდი შეიქმნა და სულ ყველა მერტად დავასუფთავოთ, ჩვენ გაუფრთხილდეთ, დავიცვათ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, პირდაპირ მოგიწოდეთ ყველას, შევიკრიბოთ, დაწერეთ კომენტარები, განურჩევლად პოლიტიკური ხელდებებისა, გავასუფთავოთ და დავალაგოთ ჩვენი ისტორიის მემკვიდრეობა.